ამ ოხსნათის შემდეგი რეკურენციული დამოკიდებულება 2 გზით. რეკურენციული დამოკიდებულება არის ასეთი. yn^2 minus 1 მეორედი yn-1 უდრის xn-ს minus 1 მეოთხედი xn-1. ეს არის წიგნში მოცემული ამოცანა და წიგნში არის ეს ასე ამოხსნილი. განვიხილოთ ის შემთხვევა, ჩვენ გვაინტერესებს ამისი impulse response ან დელტაზე პასუხი. პასუხი. აღინიშნება h პატარა n-ით. ეს რომ გადავწეროთ h პატარა n-ს minus 1 მეორედი h n-1 უდრის მეორე მხარეს, ნუ დელტა ჩავწეთ ის ნაცვლად. მინუს 1 მეოთხედი დელტა n-1. ახლა იმას ვწერბოთ რა ციკლში არის და რა გამოყოს აქედან. h-ის ორივე მხარეს ფურიერ ტრანსფორმს თუ გავაკეთებ, ტოლობა შემორჩუნდება. დავწეროთ h j ომეგა მინუს რაგი ფურიერ ტრანსფორმი არის წრფივი ოპერატორი -1/2 უბრალოდ გადმოვა. და შეიძლება n-1-ს ჩვენ ვიცით shifting property, რომელიც არის შემდეგნაირი სახის. თუ აქ რაღაც აკლდება, ეს კონსტანტი გადადის ეხარისხად -g ომეგა და ეს კონსტანტზე უნდა გადავარვოთ, ანუ პირდაპირ -1-ზე გადავამრავლებთ და დარჩა. გამრავლებული h y g ომეგაზე. ანუ ისეთივე ვწერთ, რაც იქნებოდა h n-ის შემთხვევაში. ეს უდრის დელტას ტრანსფორმი არის 1 და აქეთ იქნება ისე -1/4. ეს უბრალოდ 1-ს გადაგვიტოვებს გამრავლებული shift დაშიფტულ ფურიე ტრანსფორმზე, რაც იქნება ეხარისხად -g ომეგა ისევ. ახლა უბრალოდ ორივე მხარე გავყოთ 1-ს -1/2 y-g ომეგაზე. ამ დავიტოვოთ ერთ მხარეს h-ში y-g ომეგა რას უდრის. ეს უდრის 1 -1/4 ეხარისხად -g ომეგა შეფარდებული 1 -1/2 ეხარისხად -g ომეგა. ეს გავშალოთ. იქნება ესეთი რამე: 1 შეფარდებული 1 -1/2 ეხარისხად g -g ომეგა. ეს უკვე ცხადი არის რა არის. და -1/4 ეხარისხად -g ომეგა 1 შეფარდებული 1 -1/2 ეხარისხად მინუს g ომეგა. აქედან შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს არის პირდაპირ. პირდაპირ ეს არის 1/2-ის ექსპონენციალი 1/2 ხარისხად n და ეს არის მთლიანად u n და პლუს ამას მინუს ამას უბრალოდ მინუს ამას 1/4 -1/4-ზე გამრავლებული -1 წაწეული, ანუ იქნება ont baza აქვს -1/2 მიწერია -1/4 1/2 n-1 n-1 იმიტომ რომ აქ არის დაშიფტული გადაწეული -1-ით გამრავლებული u აქაც n-1 ეს არის ფურიე გზით ამოხსნა. ახლა ვნახოთ რომ იგივეს მიღება შეიძლება ჩვეულებრივი მეთოდით, რაც ჩვენ განვიხილეთ წინა ამაზე ვიდეოს ჩაწერის დროს. აი ესეთი მეთოდი არის. თქვათ გვაქვს ესეთი ჩვენი სისტემა ავიღოთ yn -1/2 yn-1 უდრის xn -1/4 xn-1. ამას იმიტომ აკეთებ ახლა, რომ ვიცი რომ ლექციაზე ორი მეთოდით გაკეთება საერთოდ ამასდიან. ასე რომ დავიწყოთ. ჩვენ გვახსოვს რომ yn წინაც გამოცდილებას ამას გვიჩვენებს რომ უნდა იყოს რაღაც a z ხარისხად n და ez აღმოჩნდება თუ გადავწერთ ამას ამ ჩავსოთ ამაში გამოგივა აქედან რომ ეს არის ესეთი რამე. გადავწერთ მარტო პირველი ნაწილი და გავუტოლოთ ნულს. იქნება a z n -1/2 a z n -1 უდრის ნულს. ჰომოგენურს განვიხილავთ ჯერ. და თუ აქედან გადავაკეთებთ ალგებრულად, გამოვა რომ საბოლოო ჯამში გამოვა ესეთი რამე. გამოვა რომ გვაქვს z -1/2
უდრის 0-ს. საიდანაც z-ი უდრის 1/2-ს. ეს არის ერთი ფესვი. აქედან გამომდინარე ეს უდრის რაღაც a გამრავლებული 1/2-დი ხარისხად n. u n. ხარ არის a. a-ს გასაგებად ჩვენ უნდა შევსვათ დელტა, მაგრამ დელტა არ არის ჩვენი ფუნქცია გავუტოლოთ, ანუ როგორც წინა მასში წინა ვიდეოში ვთქვი, ისე არ გამოდგება, დელტა უნდა გამოვიყენოთ როგორც საწესი პირობა. ანუ და ვთქვათ, რომ 0-ში ეს იყო 1-ის ტოლი, იმიტომ რომ დელტა ხდება 1-ის ტოლი. ანუ 0-ში თუ მას შევსვათ 1-ს, ჩავსვათ რომ n უდრის 0-ი 0-ში y n უდრიდა 1-ს. შესაბამისად იქნება რომ y n-ური უდრის 1/2-ი ხარისხად ბოლოს 1 იქნება აქ ხარისხად n u n. ახლა ვიპოვოთ მეორე ნაწილი, ანუ პლუს ამას y particular. გერძო n-ის. ამის ამოსახსნელად გვჭირდება შემდეგი პირობა. შემდეგი რაღაცის გააზრება. თუკი ეს ჩვენის გამოყვანილი ფორმულა უდრის აი ამას, თუკი უდრის ამას პლუს აი ეს, რა კი არის წრფივი ჩვენ შეგვიძლია რომ გავყოთეს ორ ნაწილად? ჩვენ შეგვიძლია გავყოთ რომ ეს უდრის აი ამას და ეს უდრის აი ამას საცალკე. თუკი ჩავსოთ აი ამას ცალკე, ანუ ეს მთლიანად რომ ის აი ამას, მაშინ მივიღებთ სწორედ იმას, რასაც ვეძებდით. ჩავსოთ. განვიხილოთ რომ მეორე შემთხვევა, ანუ იგივე სისტემა, თუმცა პირობა არის შემდეგი. yn-1 უდრის 0-ს პირობით რომ 0-ში n უდრის 0-ში n უდრის 0-ში იქნება n უდრის 0-ში არა n უდრის 1-ში რომ n უდრის 1-ში, იმიტომ რომ იქ დელტა არის წაწეული არის მინუს წაწეული არის 1-ი წინ რომ 1-ში იქნება yn უდრის მინუს 1/4-ს. ხო, მინუს 1/4-ს უდრის, იმიტომ რომ დელტაზე გამრავლდება და მინუს 1/4 იქნება. იგივე უნდა ჩავსვათ და გამოვა რომ yn z-იც იგივე არ ყველაფერი იგივე არის, yn უდრის ასე ჩავწეროთ yn უდრის 1-ისთვის რჩება შემდეგი რამე. რჩება ეს რამე. 1/2-დი ხარისხად 1 ჩვეულებრივად u n-1, იმიტომ რომ 1-1-ში, ანუ 1-ში იწება, ეს გადაწეული არის როგორც დელტა, ამ დელტადან იწება, მანამდე არაფერი არ ხდებოდა და ეს უნდა უდრის მინუს 1/2-ს, აქ უნდა იყოს გამრავლებული a-ზე. ახლა უნდა ვიპოვოთ აქედან a. ეს არ გვაინტერესებს ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ ეს ჩავსით უკვე 1 და იქნება აქ 1-1 0, ანუ ეს იქნება 1 და გამოვა ესეთი განტოლება a 1/2-ი უდრის მინუს 1/4-ს, ეს ნეზეროს 4 მეტროს 4 მინუს 1/4-ს. აქედან რას უდრის a? აქედან გამომდინარეობს რომ a თუკი აქედან გამოყოფს 2-ს და მინუს 1/2-ი მინ გამრავლებული 1/2-ზე 2-ები წავიდა, 1/2-ები წავიდა და a არის მინუს 1/2-ი. თითქოს არ ემთხოვა, მაგრამ ჩავსოთ რა გამოვა. ჩავსოთ და ვნახოთ რომ იგივე იქნება. ჩავწეროთ მთლიანად ტელეპასუხი yn-ური უდრის 1/2-ი ხარისხად n u n პლუს ამას y particular. particular-ის მაგალითად ჩავსოთ s. იქნება a გვაქვს ამ შემთხვევაში მინუს 1/2-დი და გვაქვს 1/2-დი ხარისხად n n ხარისხად n გამრავლებული u n მინუს 1-ზე. და ახლა აქედან გამოვიტანოთ 1 ცალი 1/2-დი. გვიჯდება ერთი პასუხი, რომელსაც ვეძებდით. 1/2-დი n u n. აქედან თუ გამოვიტანთ 1 ცალი 1/2-ს, აქ n მინუს 1 იქნება. პლუს ამას და 1/2 თუ გამრავლდება მინუს 1/2-ზე დაგვრჩება მინუს 1/4. დავწერთ პირდაპირ მინუს 1/4-დი 1/2-დი n მინუს 1. რასაც ვეძებთ ამ ორი და n მინუს 1 u n მინუს 1. n მინუს 1. იგივე პასუხი მიიღება ორივე შემთხვევაში. ცხადია რომ ამ შემთხვევაში უფრო მარტივია ფურია, იმიტომ რომ წინასწარ გავარჩიე და
მარტივად გამოვიდა, მაგრამ ზოგადად თუ წინასწარ ვიტყვით და დავთქვამთ, რომ y არის ასეთი სახის და გვაქვს წრფივ სხვაობიან დიფერენ სხვაობიან განტოლებასთან საქმე, როგორც ეს ჯობია, რომ დავთქვათ ხოლმე, რომ y უნდა იყოს ასეთი სახის და გამოვიყვანოთ ასე, უფრო მარტივად გამოდის ხოლმე. ახლა რომ ყოფილი უფრო მაღალი ხარისხის გვექნებოდა პოლინომი, ის პოლინომი ჯერ უნდა დაგვეშალა, ის რაც ვა ჩვენი წინამდებარე ვიდეოებში, და შემდეგ უნდა გავიკეთებინა ასეთი რამე, იქნებოდა სამწევრო რაღაც. მოკლედ, ეს არის პასუხი. Well, look, what I'm going to do.